თავიანთი პირადი მიზნების გამო, თავიანთი მდგომარეობის გაუმჯობესების გამო, თუ შენარჩუნების გამო, როგორ შეუძლიათ ადამიანები დაამცირონ, დააკნინონ, შეურაცხონ. ეს არის ადამიანობა? ჩვენ დღეს შეგვიძლია, რომ განსხვავებული აზრის გამო ერთმანეთი შეურაცხოთ, დავამციროთ, ხშირად ვიძალადოთ მათზე. ეს არის ადამიანობა? ეს არაადამიანობა. არაადამიანობა. და ჩვენ ეს არ უნდა დაგვავიწყდეს. ჩვენ ამაში არ უნდა მოვტყუდეთ, არ უნდა შევცდეთ. და ყოველთვის უნდა გვახსოვდეს, როგორი უნდა იყოს ადამიანი. ქრისტეს მსგავსი. ქრისტეს მსგავსი.